მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ მიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ოქროს ბორბალი, ტარო სახელწოდებით ოქროს, ასე ვთქვათ, ბორბალი, კი ბატონო, ასეთ თემაზე და ჩვენ განვიხილავთ, ესე იგი, პერიოდებს, რომელ პერიოდში უნდა წამოიწყოთ საქმე, რომ თქვენ მაქსიმალურად კმაყოფილი იყოთ აი ამ საქმით, მიღწეულით. Დღეს რა რიცხვია? 31 იანვარი. 31 იანვარი. Მოდით, ვნახოთ აბა. პირველიდან 5 თებერვლის აი ეს პერიოდი. Რამდენად მომგებიანი იქნება თქვენთვის? აბა ვნახოთ. პირველიდან ლენორმანის ორაკულით დავიწყოთ. პირველიდან 5 თებერვლის პერიოდი. აი 5 დღეა, ხო? Da, da, ușor, ai am perioadă, am dreptși, gact, e urdit, da, da, e sacme. Vnahot, rașe de ghid, gan vitarde, ba, rașe de dadeps. Am dreptși, mirebuli, ai tkveni, ai s activopa. Ras mirept, ras muigept. Ras muigept. Zalien gargiargani am ovida. Esaris, șetanhbeba, morigeba. Am შვიდობა, აგრეთვე დაწყვილება, ახალი ურთიერთობა, აღდგენა, რაც შეეხება კარიერას, გაგება, ურთიერთგაგება, მორიგება, კონტრაქტის დადება და ასე შემდეგ. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით კი ყველაფერი კარგად ჩანს აი აქ. Და აბა ვნახოთ ერთი ამ ტაროსაც შევეკითხოთ პირველიდან 5 თებერვლის ჩათვლით პერიოდი. Როგორ ხედავს Taro, როგორ ხედავს Taro, ნახოთ პირველიდან 5 თებერვლის, აქაც ფორტუნა ამოვიდა, ნახეთ, ფორტუნა გადასარევი. Აი ნახეთ, შეხედეთ, პირველიდან 5 თებერვლის ჩათვლით, შეგიძლიათ თქვენ თამამად იმოქმედოთ, იმიტომ რომ ფორტუნა თქვენთვის ტრიალებს, ასე ვთქვათ, როგორც წაღმა, აი ესე და თქვენ გამარჯვებული გამოდიხართ ბევრ პრობლემაზე. Გამარჯვებული, ანუ ესეც ადასტურებს ლენორმანის პასუხს. Ეხლა ვინც აპირებთ მაგალითად 5-დან 10 თებერვლამდე რაღაც აი ესეთ აქტივობებს, აბა ვნახოთ. Ვინც აპირებთ 5-დან 10 თებერვლის ჩათვლით აი ამ პერიოდში რაღაცა საქმეს, გამგზავრებას, რაღაცა საქმის წამოწყებას, ურთიერთობის დაწყებას, მკურნალობას, ბანკში მისვლას, სასამართლოს წამოწყებას, ნუ რაღაცაი უამრავი საკითხები ხო არის, ხო? 5-დან 10 თებერვლის ჩათვლით პერიოდი როგორ ჩანს აბა თქვენთან მიმართებაში? 5-დან 10 თებერვლის ჩათვლით როგორ ჩანს ეს პერიოდი თქვენთან მიმართებაში? Ხელსაყრელი პერიოდები. Ara. Ნახეთ, 5-დან 10 თებერვლის ჩათვლით პერიოდი ჩანს აი ასე. Stagnacia, ხელისშემშლელი პრობლემები, ხელისშემშლელი ადამიანი და აგრეთვე ეს არის რვიანის ხმლები. Nu tu daușat ai am perioadă, ci am o iscăptit sacmes, ასე ვთქვათ, გაიხლართებით რაღაცა გაუგებრობაში და გარდა ამისა შეიძლება ვიღაცამ ძალიან ისე ცუდად იმოქმედოს ამ თქვენს წამოწყებულ საქმეზე და ხელი შეგიშალოთ და საერთოდ გაიწელება აი ეს საქმე ძალიან დიდხანს, დიდხანს გაიწელება, იმიტომ რომ რაღაცა სტაგნაციურობა ჩანს აი აქ. Ამოვიდა ცხრიანის ყვავები. Მართალია კი გამოხვალთ ოდესღაც აი ამ რაღაცა გაუგებრობიდან, მაგრამ რაც მარიცის როდის. Მოდით ვნახოთ ახლა რას ამბობს მეორე ტარო. მეორე დასტა რას ამბობს ამასთან დაკავშირებით 5-10 თებერვალი პერიოდი, 5-დან 10 თებერვლის ჩათვლით პერიოდი როგორ ჩანს წამოწყებულ საქმესთან დაკავშირებით. Რამდენად კმაყოფილი იქნებით? Ნახეთ ახლა რა ხდება. Ეს ინფორმაცია
arheba pirat sagitxebs. Pirat sagitxebshi pirikit. Pirat sagitxebshi pirikit kmaqopileba chans da ragatsa akhali urtiertoba iqeba 5-dan 10 tebrulis chatulit vambob, magram rats shekhba is sva sagitxebs, magate jamteloba, nu ragatsa akhali sakmis tsamoqeba sasamartlo da ase shemdeg 5-dan 10 tebrulis chatulit periodi ar aris kargi. Da, piradi urtiertobisvis ki pirikit. Ai, eseti pasoxia movida nakhet. Pire piradi urtiertoba ki batono. Zalyan kargat chans 5-dan 10 tebrulis chatulit periodshi. Shemdeg 10 tebrulidan 15 tebrulis chatulit periodi. Ai am periodi, vinți apirebs, rame sakmis amuts ebas, atidan tutmeti tebrulis chatulit. Cam o hotă, tkveni, stabiliști, tkveni azri, ai aseti format itrom ișleba ehla es, ragaze periodebi. Am din et mogeț onat, rus hadrosat, ese gavșuli holme, gavi meore paset, aset tematicas. Ese ghi. 10-დან 15 თებერვლის ჩათვლით პერიოდი 10-დან 15 თებერვლის ჩათვლით პერიოდი ვნახოთ რამდენად ზარფიანი და რამდენად მომგებიანი იქნება თქვენთვის გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა იმედი გაქვთ რაღაცა საქმის მაგრამ ნახეთ რასაც თქვენ აპირებთ 10-დან 15 თებერვლის ჩათვლით გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა რომ გაფრთხილებს შეიძლება მოტყუებას კონდეს ადგილი გაფრთხილება. Თქვენ გაქვთ იმედი, მაგრამ იმედის გაცრუება ჩანს. Ხო ხვდებით 10-დან 15 თებერვლის ჩათვლით, ასე რომ სიფრთხილე გამოიჩინეთ მაინც. Და რომ გაფრთხილებთ და თქვენ ფრთხილად იყავით, ხო შეიძლება რომ ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. აბა ვნახოთ ერთი დარო როგორ მეორე დასტა რა პასუხს იძლევა ამასთან დაკავშირებით. 10-15 თებერვლის პერიოდი. 10-15 თებერვლის პერიოდი ვნახოთ, როგორ ხედავს ამ პერიოდს. კი ბატონო, ესეც ადასტურებს. ესეც ეს დასტაც ადასტურებს. ეს დასტაც ადასტურებს შემოკარგებო, რომ თქვენ ძალიან ფრთხილად უნდა გაიაროთ ეს პერიოდი. 10-დან 15 თებერვლის პერიოდი, ნახეთ, სიტუაცია თითქოს რთულდება, სიტუაცია თითქოს გეწინააღმდეგებად, ღალაც ექნება ადგილი ზურგს უკან, ასე ვთქვათ, ღალაც ლაპარაკს ჭორაობას და ასე შემდეგ. Შეიძლება ცოტა გაღიზიანებულიც იყოთ ისე თქვენ. Ხო, აი ესეთი სიტუაცია 10-დან 15 თებერვლის ჩათვლით, აი ესეთი გამაფრთხილებელი ინფორმაცია მოვიდა. 15-დან 20 თებერვლის ჩათვლით. 15-დან 20 თებერვლის ჩათვლით ვნახოთ. ცხრიანის არკანი ამოვიდა ცხრიანი კოსმოსიდან დახმარება. 15-დან 20 თებერვლის ჩათვლით პერიოდი იქნება წმენდის პერიოდი. წმენდის პერიოდი, რომ ესე იგი 10-დან 15-ამდე ხო იყო რაღაც ესეთი მტრობის, შურისძიების და მოტყუების, ხო? და 15-დან 20 თებერვლის პერიოდი იქნება უკვე წმენდის. ყველაფერი ეს ცუდი გადავა წარსულში, ყველაფერი ეს ცუდი დასუსტდება და გასუფთავდება თქვენი სივრცე. და ისე მშვენიერი. მოდით ნახოთ მეორე დასტა როგორ ხედავს ამ პერიოდს 15-დან 20 თებერვლის ჩათვლით პერიოდს როგორ ხედავს. თქვენთვის იშლება ორი დასტა, ერთი ლენორმანის ორაკული და მეორე ტარო. 15-დან 20 თებერვლის პერიოდი ვნახოთ. 15-დან 20 თებერვლის პერიოდი ჩანს ორიანის კვერთხები. მაგი და თქვენი აქტივობა. თქვენი აქტივობა ჩანს აქ. გაძლიერებული ჩანხართ, იმიტომ რომ რაღაცნაირად გააქტიურებული, რომ აი ეს ყველაფერი რაც ხდება, ესე იგი თვის შუა რიცხვებში 10-15 და 15-დან 20-ის პერიოდი, აი ესე თითქოს აქტიურდებიან წალქვეშა დინებები,
და თქვენი აქტიურობა ჩანს აი ამ ყველაფრის მიმართ და გაძლიერებული ჩამხართ, თითქოს თვალები აგეხილებათ ამ ყველაფერზე და დაძლევა ხდება ორიანის კვერთხები და დიდი წმენდის პერიოდი. Მოკლედ, აი ამ თებერვლის თვეში 10-15 და 15-დან 20-ის პერიოდი ფაქტიურად 10 დღე გამოდის, ხო? 10 დღე, 10-დან 20 თებერვლამდე პერიოდი იქნება დიდი წმენდის პერიოდი. გაუგებრობის და აი ამ თქვენი სივრცის, თქვენი სადაც იმყოფებით, აი ამ სივრცის გასუფთავების პერიოდი უარყოფითი ადამიანებისგან, უარყოფითი ენერგიებისგან. Შემდეგ 20-დან 25 თებერვლის ჩათვლით პერიოდი ვნახოთ როგორ ჩანს. 20-25 თებერვლის პერიოდი. იმედი ამოვიდა, რომ უკვე ყველაფერი კარგად იქნება. თებერვალი ზოგადად ჩანს, როგორ იცით, აი რაღაც აქტივობის თვე, რომ იწყება ახალი წელი, ახალი საქმიანობა, ახალი აქტივობები და რომ აი ძალას რომ იკრებთ, რაღაც აი ესე. იქნება როგორც მარცხი, ასევე გამარჯვებაც. იქნება როგორც მარცხი, ასევე გამარჯვებაც. 20-დან 25 თებერვლის ჩათვლით კი ბატონო უკვე ძალას იკრებს მონეტები, ფინანსური საკითხები აქტიურდება და თქვენ გამოდიხართ რაღაცაი ბევრნაირი გაუგებრობიდან და თავს უკვე უფლებას აძლევთ, რომ რაღაცნაირად გალაღდეთ, გაიღიმოთ. კი ბატონო, 25-დან 20 რამდენით არის ეს თვე, ვნახოთ. პირვანდელი თებერვალი არის 29-ით და ვნახოთ აბა 25-დან 29 თებერვლის ჩათვლით როგორ ხედავთ პერიოდს. როგორ ხედავთ პერიოდს 25-დან 29 თებერვლის ჩათვლით. თებერვლის თვის ბოლოს იქნება ძალიან ისეთი დიდი ფინანსური აღმავლობა. ფინანსური კეთილდღეობა, რომელიც დიდხანს გაგრძელდება. აბა შევხედოთ ერთი ტარო რა სიტყვის. თვის ბოლო კვირას იქნება ფინანსური აღმავლობა. Ну, ვისაც დაოჯახება უნდა, ვისაც ბავშვის სკოლის პრობლემა აქვს, ეს საკითხიც მოგვარდება. თვის ბოლო საკითხში. ბოლო პერიოდში, თვის ბოლო კვირას. აი ნახეთ. გაიხსნება კარები, რომელიც აქამდე არ იყო, ასე ვთქვათ, აქამდე იყო ჩაკეტილი. ამოვიდა ძალიან ძალიან კარგი არკანები, ნახეთ, სამყარო შეწევნა ჩანს, თქვენ წინაში იხსნება კარები და დიდი ემოციური სიხარული, დიდი ემოციები და დიდი სიხარული. გამარჯვების ტოლფასი. გამარჯვების ტოლფასი, დიდი სიხარული, თვის ბოლო კვირა. ჩანს აი ისეთი, ესე იგი თვის ბოლო კვირა და თვის პირველი კვირა არის ძალიან კარგი, ხოლო შუაში კი შუა პერიოდი, შუა 10 დღე, ცოტა რაღაც ისეთი რყევებია და ეს არის ბუნებრივი. ბუნებრივი ამბავი, როცა კარგი ინფორმაცია, იქვე არის წაგოჭა დინებები, თქვენც ხო იცით ეს. ეს არის სამყაროს მიერ დაუწერელი კანონი. სამყაროს მიერ დაუწერელი კანონი, ცხოვრება არის კიბეო, ასე ამბობენ, აღმავალი და დაღმავალი კიბე. ჩემო კარგებო, დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით და თქვენთვის გაიშალა საჯარო გაშლა. თქვენთვის გაიშალა საჯაროდ ორი ტარო, ორი დასტა, ერთი ლენორმანის, მეორე ესეთი ოქროს ბორბალი, ესეთი ტაროა. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად და განვიხილეთ ჩვენ თებერვლისთვის აი ესეთი წარმატებული პერიოდები, რომელ პერიოდს რა წარმატების მოტანა შეუძლია თქვენთვის და რომელ დღეებში უნდა წამოიწყოთ საქმე.
Didi mărturisesc că mi-aveți chem tânărtat, și-a făcut video. Da, cam uchiți cu niște abisțiile, ba, măgeți onat tu arăi aseti, ideea, aseti video, chatereli, aseti formatit, aseti șinarsit, rom schadrosat, ce muktavazot. Aseti sajaro gashlebi. Și gaxenep chems telefonis numer 599 577 343, vimeureb 599 577 343. Da, mirecet, da, mesicet, da, utcat rusati, da, tkven tu zgavșalot, da, utcven save, șegit, hebze, tkveni veciartul lobit. Mindagis urot, ceam teloba, pedini reba, argat opna, da, tkvișet, evna, conotet. Armat evis, mumdani, opelugos, teberulist, fe, tkven tvis. Mumaval, șehoi, dramde.